땡긴다 로맨스. მიზანი არის საქართველოს მოქალაქეების ინფორმირება ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხებზე და ასოცირების შესახებ შეთანხმებაზე. იმიტომ რომ ეს აისახება თითოეულ მოქალაქეზე იყო მწვავე კითხვებიც, რაც არის ბუნებრივი და ჩვენ ვცდილობთ რომ ყველა კითხვას პასუხი გავცეთ. საზოგადოება ძალიან აინტერესებს ეს პროცესი. მას შემდეგ რაც ჩვენმა ქვეყანამ კურსი აიღო დასავლეთისკენ, აკერძოდ ევროპისკენ, ძალიან ბევრი რამ შეიცვალა და გაკეთდა ჩვენს ქვეყანაში და მე ვფიქრობ, როგორც ჩემი თვალსაზრისით აუცილებელია საქართველო გაერთიანდეს ევროპაში. სრულიად საქართველოს თუ შეიცვლება ყველაფერი, არის რაღაც პრობლემები მენტალური, არის პრობლემები სოციალური, რაც შეიძლება გაუმჯობესდეს ევროკავშირში ინტეგრაციის შემდეგ.